მეორე ტიმოთეს მეოთხე თავის პირველიდან მეხუთე მუხლის ჩათვლით წავიკითხოთ. იქადაგე სიტყვა დაითმინე მწუხარება. ამრიგად გიმოწმება ღვთისა და ქრისტე იესოს წინაშე, რომელიც განიკითხავს ცოცხლებს და მკვდრებს თავისი მოსულით და თავისი სასუფევლით. იქადაგე სიტყვა დაჟინებით, დროულად და უდროდ ამხილე, შერისხე, შეაგონე მთელი სულგრძელებით და სწავლებით. ვინაიდან დადგება დრო, როდესაც სახმოძღვრებას არ მიიღებენ, არამედ თავიანთი გულის თქმებით ამოირჩევენ ყურის მაამებელ მასწავლებლებს, ჭეშმარიტებას არიდებენ ყურს და ზღაპრებისკენ მიმართავენ, მაგრამ შენ მფხიზნად იყავი ყველაფერში, დაითმინე ბოროტება, აკეთე მახარებლის საქმე, აღასრულე შენი მსახურება. რა ძვირფასი სიტყვებია, როცა პავლე მოციქული ამაზე გველაპარაკება, ვინაიდანო დადგება დრო, როდესაც სახმოძღვრებას არ მიიღებენო, არამედ თავიანთი გულის თქმებით ამოირჩევენ ყურის მაამებელ მასწავლებლებს და ჭეშმარიტებას არიდებენ ყურს და ზღაპრებისკენ მიმართავენ. აბა დაფიქრდით დღეს რამდენი მასწავლებელი არის და რაზე საუბრობს სახარება. სახარება საუბრობს ქრისტეს მოძღვრებაზე, რომ ქრისტეს მოძღვრებას უნდა სწავლობდეს ადამიანი და არა ადამიანურ მოძღვრებას, რომელიცაც არანაირი სარგებელი არ მოაქვს. გაკურთხებთ იესოს სახელით.